بخشی باشه بیداری. نه چون سعی می‌کنی داره. گانیگر نرو. چون سعی می‌کنی داره. گانیگر نرو. ახლა ვიმყოფები ჩვენ ქუჩაზე, რომელიც ბოლოს 60 წლის წინ გაკეთდა, 60 წლის წინ მოხდა ქუჩის რეაბილიტაცია ბოლოს და ვარ მოხარული, რომ მოსახლეობის თხოვნის შედეგად ჩვენ შევძელით ნაძალადევის აივნის გამგეობამ აქტიური სამუშაო პროცესის წამოწყება ამ ქუჩაზე. Აქ კაპიტალურად მოხდება აღნიშნული ქუჩის მოწესრიგება, რეაბილიტაცია და მნიშვნელოვანია ეს არამხოლოდ ამ ქუჩაზე მცხოვრები მოქალაქეებისათვის, არამედ ირგვლივ ყველა იმ ქუჩაზე მცხოვრები მოსახლეობისათვის, რომელიც მაგალითად აი აქ ამ ქუჩაზე მდებარე ბაღში დაყავს საკუთარი შვილი, იმიტომ რომ აქ პრაქტიკულად გაუვალი იყო ეს ქუჩა, შეუძლებელი იყო ამ ქუჩის გამოყენება, როგორც ფეხით მოსიარულეთათვის, ასევე სამანქანე თვალსაზრისით და ახლა აი ამ პრობლემას წერტილი დაესვა და ყველანი მოხარულები ვართ ამით. Მოხდა ამ ქუჩის რეაბილიტაცია, ეს ქუჩა წარმოადგენდა სერიოზულ პრობლემას, ვინაიდან ამ ქუჩით სარგებლობდა ჩვენი ბაღის აღსაზრდელები, მათი მშობლები, 300 ბავშვი, 300 მშობლით და სერიოზულ პრობლემას წარმოადგენდა და ამიტომ მადლობას ვუხდით მთელი ბაღის თანამშრომლებით და მშობლების სახელით ესეთი მნიშვნელოვანი საქმისთვის.